Caltonino, gamarjoba da matloba stimbebsis. Caltonino, davitsqot mtavari politikuri sakitkhebit, akha rogorc vitsit sakartvelos politikuri dghis tsesrigis nomer pirveli tema, akhla Evropastan daakhloebas da mtvalsazrisit kandidatis statusis miqebas ukavshirdeba. Et kartulots sims tamshnomari Ergo Bakhidze iqo akha chuen stumari, romelits untqitsebs kartul sazogadobasas da partnerebsats, rom martveli partia qvelapers aketebs 12-ve Recomandăți și să rămâneți mimertule. Drogoriat, cu niște pase, baram de ned, stored, miuquevit, gzas, romulsat, slad, gavart, da, și să vă mesat, ram de ned, miuquevit, se zgza, Europa, de, uit, harit, cu ni poziția. Saham și dobis, madlut, gidart, humut, uit, ram de ned, stored, gzas, slad, gavart, cu niște guidzili, atavistavat, cu niște spimarcielot, amovic, it, hot, ram de ned. Simartles goeobneba kartuli otsnebis tsaromadgenelili, magram saboloe jamshi samtsukharot es gadaqotileba ar aris chvens khelt. Es gadaqotileba unda miigos Eurokavshirma, unda gadaqotileba shetankhdeba rogorts dges senatis tsaromadgenelobisganats gaijghera sakmaot gundurat dasavuri tsaromadgenelobis mkhridan, imtoto rom ik ashkara iqo minishneba imaze რომ ახლა ვაშინგტონი და ვთქვათ ევროპის დედაქალაქები ცალკეულ რეჟიმში არ იმყოფებიან საქართველოსთან ურთიერთობაში, არამედ უკრაინის კონტექსტმა შეცვალა დასავლური დამოკიდებულება და ეს ის შემთხვევაა, როდესაც მართლაც კოლექტიურ დასავლეთზე ვსაუბრობთ, როდესაც საქართველოსა და რეგიონის ინტერესებზე არის საუბარი, ამიტომ როგორ ჩანს ეს იქნება ერთიანი გადაწყვეტილება დასავლეთის თუ როგორ გააგრძელებენ საქართველოსთან მომავალში ურთიერთობას ჩვენ შუალედურ რაზე იქნება ეს შეფასებას მოვისმენთ ალბათ ამ წლის დეკემბერში და შემდგომ უკვე შემდეგი წლის ოქტომბერში გამოცხადდება გადაწყვეტილება შეფასება იქნება დამოკიდებული არა იმაზე ჩვენ ვთქვათ რამდენ კანონ პროექტს დავწერთ რამდენ კანონს მივიღებთ ara imaze ramdenat vtkvat matchoris tsalkeuli reformebi gatardeba tu ar gatardeba svadasva mimartulebit romelic am 12 punktshia chamotvili aramet damokidebuli ikneba imaze ramdenat kartveli khalkhis formaluri tsarmomadgenloba rats aris dges kartuli otsneba imtoro kartvel khalks rom unda eurointegratsia ეს ბევრ რამეში ვლინდება, გამოჩნდა მრავალ ათასიან აქციებში და გამოჩნდა აი რა ის ბოლო კვლევებში, სადაც ძალიან კაფიოდ ჩანს, რომ ძალიან დიდია სახალხო მხარდაჭერა, მაგრამ ახლა დამოკიდებული იქნება იმაზე, ეს სახალხო მხარდაჭერა რამდენად ვლინდება მის წარმომადგენლების ხელით და რამდენად არის პოლიტიკური ნება ხელისუფლების ხელთ, რომ გაატაროს ეს რეფორმები და მართლაც და ფიქსიროს მზაობა იმისთვის, რომ ქვეყანა წინ წაიყვანოს. აი ახლა რამდენად ხედავს ასეთ პოლიტიკურ ნებას, იმიტომ რომ ამ თვალსაზრისით ისმის როგორც ოპონენტების, ხელისუფლების ოპონენტების ოპოზიციას გულისხმობ, ისე საექსპერტო წრეების წარმომადგენლების მხრიდან სერიოზული კრიტიკა იმ თავაზე, რომ ქართულ ოცნებას არ აქვს მზადყოფნა, ვთქვათ, ცალკეული მიმართულებით ძირეული რეფორმები განახორციელოს და ის რასაც ხედავთ არის უფრო მეტად კოსმეტიკური ცვლილებები. კი, მე ვფიქრობ, რომ კოსმეტიკური ცვლილებების ალბათ მაღალი ნათქვამია, მაგრამ რისი განწყობაც ნამდვილად არის ის, რომ ერთია, ვთქვათ, აქ კონკრეტულად პოლიტიკურ ოპონენტებს რა შეფასებები შეუძლიათ გააკეთონ, ან რა განწყობით არიან ამ პროცესის მიმართ და მეორეა რეალურად ჩვენი ევროპელი კოლეგები როგორ აფასებენ ამ პროცესს და ამ პროცესს აფასებენ ისინი მკვეთრად უარყოფითად, სწორედ იმიტომ, რომ ვერ ხედავენ ამ პოლიტიკური ნების არსებობას. დემოკრატიული პროცესი რთული პროცესია, მისი შესრულ ქვეყნის ვთქვათ, დემოკრატიულ რელსებზე გადაყვანა ერთი დღიდან მეორეზე არ ხდება. კონსოლიდირებული დემოკრატია არ აქვს არც მოლდოვეთს და არც უკრაინას, მაგრამ იქ დაფიქსირდა პოლიტიკური ნება, რომ ხელისუფლება მზად არის ეს რეფორმები გაატაროს, იმიტომ რომ მას სურს ევროპაში ინტეგრაცია. ჩვენ ხელისუფლებისგან განსხვავებით, რომელმაც მთელი რიგი ნაბიჯები გადადგა იმისკენ, რომ დასავლეთს არათუ ეფიქრა, რომ ჩვენ პოლიტიკურ ნებას ვაფიქსირებთ, არამედ პირიქით პრაქტიკულად გამოვიდა, რომ ჩვენ ვაფიქსირებთ იმას, რომ ჩვენ არ გვინდა. ვფიქრობთ, ეს შეგნებულად მოხდა? სპეკულაციური იქნება. მე ვფიქრობ, რომ შეგნებულად მოხდა, მაგრამ ეს არ არის არსებითი. უბრალოდ თავისთავად სრულიად დამოუკიდებელი დამკვირვებლის თვალში
gaugebaria, ratom unda ase radikalurat gahuide magalitat 19 aprilis khelshekrulebit da 19 aprilis shetankhmebidan usholo charmishelis gamgzarobis shemdeg. Ratom unda danishno justitsis sabchos mosamartleebat is mosamartleebi romlebzets eurokavshirs aratu kitkhvebi aks aramet irdapir geubneba rom mati danishna ar moaxtino. Ratom unda moiqvio forsirebuli sxdoma qirasagamos da danishno ის ოდიოზური მოსამართლეები, რომლებზეც პირდაპირ გეუბნება ევროკავშირი, რომ ეს იქნება უკუსლა და წინააღმდეგობრივი ნაბიჯი, თუ თქვენ ამ შეთანხმების ფარგლებში ოპერირება გინდათ. Გაუგებარია, რატომ უნდა თქვათ კანდიდატის სტატუსის გამოცხადებამდე ორი დღით ადრე დემონსტრაციულად დააპატიმრო მედიის წარმომადგენელი იმ საქმეზე, რომელიც წლებია არსებობს, რომელზეც იდენტური განაჩენი შეიძლება დამდგარიყო წლებით ადრე, შარშან, ბევრად უფრო ადრე ვიდრე სტატუსის განხილვა იქნებოდა, ან მას შემდეგ, რაც სტატუსის გადაწყვეტილება იქნებოდა განხილული, მაგრამ ეს მოხდა გამიზნულად ორი დღით ადრე, მაშინ როდესაც იმ თავითვე ეჭვები არსებობს, რომ მარცხაჯულება არის პოლიტიზირებული და მარცხაჯულების ინსტრუმენტები გამოიყენება პოლიტიკური დევნის ინსტრუმენტებად საქმეზე, რომელიც ისეთი აბსურდულია, რომ ძალიან ძნელია, შეიძლება ბევრად უფრო რთული საქმეები მონახულიყო, რომელზეც შედავება შესაძლოა უფრო რთული ყოფილიყო, მაგრამ ისეთი საქმის მონახვა არჩია ხელისუფლებამ, რომელიც აშკარა კითხვებს გააჩენდა, როგორც შიგნით, ისე მითუმეტეს ჩვენს პარტნიორებში. Და უფრო მეტიც, ამ 12 პუნქტს თუ გადავხედავთ, იქ არაფერი არ წერია, რაც ისედაც არ უნდა გააკეთოს ხელისუფლებამ, რომელსაც დემოკრატიზაცია სურს და დემოკრატიის გზაზე დგას. Ანუ იქ წერია, რომ ადამიანის უფლებას პატივი უნდა სცე, იქ წერია, რომ მართლმადიდებლების სასამართლო ხელისუფლება დამოუკიდებელი უნდა იყოს, იქ წერია, რომ მედია თავისუფალი უნდა იყოს, იქ წერია, ეს კოპენჰაგენის პირველი კრიტერიუმები რაც არის, ხო, კანონის უზენაესობა, უმცირესობების უფლებების დაცვა. Ეს არის ის მოთხოვნები, რომელსაც საერთოდ არავინ არ უნდა გიყენებდეს, შენ თუ ხარ ხელისუფლება, რომელიც დემოკრატიული პრინციპების ერთგულია. Შეიძლება ერთი დღიდან მეორეზე ვერ ახერხებდე პროგრესს, მაგრამ ამ მიმართულებით სვლას ისედაც უნდა აფიქსირებდე. Შენს ინტერესშია თუ შენ დემოკრატიული განვითარება გსურს, მართალია? Ეს ყოფილი მოადგილე ხართ, ხო? Ანუ კარგად იცნობთ როგორც უწყების მუშაობის სპეციფიკას, ისე იცით ზოგადად ამ უწყების მნიშვნელობა. Აი თვითონ საგარეო საქმეთა სამინისტროს დღევანდელი უწყების მუშაობას როგორ აფასებთ და როგორ აფასებთ ქართული დიპლომატიის მუშაობას, თუნდაც აი უშუალოდ 12 რეკომენდაციის შესრულების მიმართულებით, რას მიიჩნევთ თქვა სწორ ნაბიჯებად და რას ჩავარდნათ, ასე უხეშეთრო თქვა? Ნახეთ, საქართველოს საგარეო უწყება და ზოგადად საგარეო პოლიტიკა ეფუძნება შიდა პოლიტიკურ ვექტორს, ხო? Ანუ საგარეო ურთიერთობები ეფუძნება ეროვნული ინტერესების საერთაშორისო დონეზე გატარებას. Ანუ შენ გჭირდება საერთაშორისო მოკავშირეები, შენ გჭირდება საერთაშორისო ურთიერთობები იმისთვის, რომ შენი ეროვნული ინტერესების და გატარება შეძლო და ეროვნული, ვთქვათ, სახელმწიფო უსაფრთხოების უზრუნველყოფა შეძლო. Ამას ემსახურება ქართული საგარეო პოლიტიკა. Ჩვენ არა ვართ დიდი სახელმწიფო იმ გაგებით, რომ ჩვენ საერთაშორისო, ვთქვათ, დღის წესრიგის შექმნის პრეტენზია გვქონდეს. Ჩვენ საგარეო ურთიერთობები გვჭირდება იმისთვის, რომ ჩვენი ეროვნული ინტერესების უზრუნველყოფა მოვახდინოთ. Ეს არის უპირველეს ყოვლისა ჩვენი უსაფრთხოების კონტექსტი და მეორე შიდა პოლიტიკური განვითარების დისკურსის შექმნა. Ამდენად საგარეო ურთიერთობები და ვთქვათ დიპლომატიური ურთიერთობები მთლიანად დამოკიდებულია იმაზე, რა იქნება სახელმწიფო პოლიტიკა. Საგარეო უწყება მოქმედებს ინსტრუქციებით. Საგარეო პოლიტიკა თუ არის, სახელმწიფო პოლიტიკა თუ არის, ვთქვათ, იმის მიმართულებით, რომ ინვესტიციები გაიზარდოს, მაშინ ეს ხდება საგარეო უწყების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი აქცენტი. Სახელმწიფო დაკვეთა თუ არის, რომ დეოკუპაციის საკითხზე მუშაობდეს საერთაშორისო პარტნიორებთან, ეს უწყება, მაშინ ეს ხდება ერთ-ერთი პრიორიტეტი, ხო? Თუ არის, ვთქვათ, ტურიზმის განვითარება, ეხლა აღრევა. ეხლა აღრევა. ეხლა
Machoris, Sagare Utreva, instrucție psihică, Saramholot, Pirda, Pirda, Aramet, Usmes, Sahemțepo, Piruli, Pirabis, Maval Tandeo, Pirabis, Gans Hadebeb, Romelic, Asave, instrucție, Titargune, Bachirșem, Tovași, Hoel, Cebirșirat, Aset Gans Hadebeb, Sireben, Rogor, Pirda, Pir, Samokmedo, Gegmas. Am șem Tovași, Agreva, imitam, nu, Chuen, Rertis, Hriu, Kausali, Supleba, Romelic, formalura declarire, Basahten, Simisa. Romas unda Europa și integrația, dar am asa că te psimistuis. Roman legitimația și ei narciunos, imităm rom. Democratul țarul Madgen Loba Nișna Ostrom, imot muza huti procenti țarul Madgen Elihar, romelicii zahistrom Europa și Minda. Hiat pro-rusul politica sa anti-dasalur politica, vercerti legitimuri heli supali organat schadeb și summit legitimația s-a gargaus. Amitom, cartul mă oțneva mesc zahir ciarom, Riat, roda salur, politica sa tareps, magram misic medebebi arari sam declarația sa, tam hodrași, da, esis medebebi nații ili romelic meciam obsoalec. Ara, ubrot, rogor vapasep, mai misc mamin, dar am șem tuhevași, rogori moți adine bulic arunda e o scoat, salke uli diplomati, tu salke uli arma madgenloba, rom iscursi și ei narciunos, romelic cu ecana sformal urat, ave bulic, mas helebi șekor uli oxu arari sahem cepo politica, cam ucotili, dar arar se bob și să vam și instrucția, dar și intuit nebura tu eri mocmedeben. Ai un proces, rasat sahla gaudivat, rasat cu Europa standahlo, bis procesi, tanahlaus, partniore, bis critica, da, mitit, srikșev, hoșes, paste, barogort, partniore, ta, hia, confrontație și șesua. Am sakit, rasat sminda, ca kit hot, ai rogort, arbo, gidien, etrogo, head out, sakartos, da, partniore, șor, surtele, tobis perspectiva, zrumelice, marsat, șel, bait, ca sub cihși, aset cihși, aras, roscopila, tuki, is politica, gagrizel, deba, rasat, scoat, Ahlaks, adgili, Helsprevis, Rida, Sadmiva, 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 Heli suplebis mimart, ჩვენ დღეს ვისმები ცენაჩი გამოსვლებს და ეს უნდა შეფასდეს იმ გადმოსახედიდან რომ ჩვენ ამ შემთხვევაში კრიტიკა მივიღეთ მოკავშირისგან ან ამ შემთხვევაში მივიღეთ ფორმალურად დეკლარირებული მოკავშირისგან რომელიც ჩვენ ხელს უნდა გვიწყობდეს ევროინტეგრაციის გზაზე მათ შორის დახმარება რომელზეც დღეს საუბარი იყო პირველ რიგში მიმართულია ქვეყნის დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარებისკენ, თუმცა არა მხოლოდ მე მოვისმინე დღეს ძალიან არასერიოზული განცხადება ბატონი კობახიძის იმის თაობაზე, რომ თითქოს ამ თანხებით მხოლოდ NGO-ები ფინანსდებიან, ეს სულ სხვა ხაზია დახმარების და თანხები, რომელსაც სახელმწიფო გამო ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო გამოყოფს, ეს პირველ რიგში მიმართულია ქვეყნის ეკონომიკისგან ვითარებისკენ, ეს არის სოფლის მეურნეობის პროექტები, ეს არის ეკონომიკური პროექტები, ეს არის საინვესტიციო პროექტები, რომლის პირდაპირი ბენეფიციარი არის საქართველოს მოქალაქე და ეს არის სახელმწიფო განვითარებისკენ მიმართული დახმარება, ამიტომ ამაზე უარისკნის ფუფუნება ჩვენ არ გვაქვს და დიდი ხანი არ გვექნება, თუ ჩვენი ამოსავალი წერტილია ჩვენი მოქალაქეების კეთილდღეობა. Partnerებთან ურთიერთობას რა შეეხება? Așcara rom, esurtiertoba, escalații scentuara, dadzabuisken midis, ხადია პირდაპირ ისპირებაში ჩვენთან არავინ შემოვა, მაგრამ ჩვენ მოკავშირეებს გავიუცხოვებთ, ჩვენ მოკავშირეებს დავკარგავთ, ჩვენ დავკარგავთ იმ ხალხს, ვინც 30 წელიწადია ჩვენი მეგობარია და უნდა ჩვენი განვითარება, უნდა რომ საქართველო იყოს უკეთესი ქვეყანა, განვითარებული ქვეყანა, ჩვენ მქონდეს უკეთესი სკოლები, ჩვენ მქონდეს უკეთესი ეკონომიკა, ჩვენ შეგვეძლოს თავისუფალი მიმოსვლა. Ამ ადამიანების ნდობასაც დავკარგავთ და დავკარგავთ მათ ძალისხმევას, რომ საქართველოზე კიდე იმუშაონ, იმიტომ რომ პერსპექტივა თუ არ დაინახეს, ეს რაღაც ცალმხრივი ურთიერთობა ვერ იქნება, ხო? Არ შეიძლება რესურსი მხოლოდ ცალმხრივი იდებოდეს და შედეგს ეს არ იძლეოდეს, იმიტომ რომ მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების დახმარებაზე როცა საუბარი, ისევე როგორც ევროკავშირის პროექტებზე როცა საუბარი, ეს არის გადამხდელის ფულით დაფინანსებული პროექტები, რომელთანაც დემოკრატიული სახელმწიფოები და ხელისუფლებები ანგარიშვალდებული არიან, ანუ რესურსი, რომელიც მიედინება განვითარებადი ქვეყნების განვითარებისკენ, მათ უნდა გაამართლონ, რა ღირდა თუ არა ამ თანხების ჩადება, მაგალითად პროექტში, რომელსაც საქართველოს დემოკრატიზაცია ერქვა. ეს
perspectiva, mat, tavis amomrchevels, tu ver danahes, tu ver daunt, ce ai mașin gaugebari, ikneba da, aramis nu brui, ikneba is harjiro, mosaci sinigai, ikneba da, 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 Rom, da, sauleti, ჩვენ urtiertobis, სხვა კატეგორიაში გადაგვიყვანს. Ისინი თავიანთ საგარეო პრიორიტეტებს შესაბამისად ანაწილებენ, დასავლეთს ბევრი გამოწვევა აქვს, შესაბამისად ეს ნიშნავს იმას, რომ და ბევრი კალათა არსებობს თანამშრომლობის, ხო, მესამე კატეგორიის ქვეყნებთან სხვანაირად ურთიერთობენ, ვთქვათ, იმ ქვეყნებთან, რომლებსაც ინტეგრაციის პერსპექტივა გააჩნიათ, სხვანაირად ურთიერთობენ და ქვეყნებთან, რომელზეც ხელი აქვთ ჩაქნეული, ასევე სხვანაირად ურთიერთობენ. Ანუ ჩვენ აღმოჩნდებით სხვა კალათაში, რომელიც რასაკვირველია, პირდაპირ აისახება მათ შორის ძალიან კონკრეტულ ფინანსურ და იურიდიულ ურთიერთობებზე, რომელიც ჩვენ აქამდე გვქონდა ამ ქვეყნებთან. Ამით დავისჯებით ჩვენ ყველა, იმიტომ რომ როგორც თქვი, ეს არ შეეხება ცალკეულ სახელმწიფო მოხელეებს, რომლებსაც ვთქვათ ანგარიშვალდებულების საკითხი არ აწუხებს საკუთარ ამომრჩეველთან. Ეს შეეხება ჩვენნაირ მოქალაქეებს, რომლებსაც ყოველდღიურად უნდათ რომ ეს ქვეყანა ცოტა უკეთესი იყოს ჩვენი მომავალი თავებისთვის. Ქალტონინო, კიდევ ერთ საკითხზე მინდა ვისაუბროთ და ეს საკითხი ეხება ნაციონალ მოძრაობას და მის შიდა პარტიულ არჩევნებს. თქვენთვის ნაცნობია, ახლობელი ეს პარტია ყოველ შემთხვევაში წლების წინ მას წარმოადგენდით, ამიტომ საინტერესოა თქვენი როგორც მისი ყოფილი თანაგუნდელის და წევრის მოსაზრების მოსმენა, როგორ ფიქრობთ, რა ხდება ნაციონალ მოძრაობაში, რას ვერ იყოფენ, რამდენად დროულია თავმჯდომარის არჩევა, ახალი თავმჯდომარის და რატომ ახლა თქვენი აზრით, როდესაც მიხეილ სააკაშვილი პატიმრობაშია და როგორც ამბობენ მას მისი ჯანმრთელობის საკითხის გარდა სხვა, ესე ვთქვათ, თემა არ აინტერესებს, მათ შორის არც ქართული პოლიტიკა. Ხო, ეს პროცესი გარეთვალისთვის ძალიან არასახარბიელოდ წარიმართება, მათ შორის წარიმართება იმიტომ, რომ ჩემი სუბიექტური პრიზმიდან ამ შემთხვევაში დაპირისპირების არც ერთი მხარე განსაკუთრებულ სიმპათიებს არ იწვევს. Კრიზისის საფუძველი და რთულია ვთქვათ, რომ არ არის ხო ნაციონალურ მოძრაობა კრიზისში. Საფუძველი ალბათ უნდა დავინახოთ იმაში, რომ ამ ძალამ ვერ მოახერხა თავის თავში ნახოს რესურსი, რომლითაც ის შეძლებს ამომრჩეველს დაანახოს, რომ მას ძალუც ხელისუფლების შეცვლა. Ეხლა ისეთი ხელისუფლების შეცვლა, რომელიც ჩემი გადმოსახედიდან ძალიან ძლიერი ვერტიკალური ხელით, დიდი ფინანსური მხარდაჭერით, მათ შორის ძალიან აქტიური დეზინფორმაციული კამპანიით იმართება წლიდან წლამდე, იმ თავითვე ობიექტურად რთულია, რომ ვინმე მოპონირება გაუწიოს. Მაგრამ აქ მე მგონია, რომ ნაციონალური მოძრაობის ამომრჩეველს სამართლიანი კრიტიკა გაუჩნდა, სამართლიანი უკმაყოფილების საფუძველი გაუჩნდა მას შემდეგ, რაც იქ წლების მანძილზე უკვე სურვილსაც ვეღარ ხედავს, რომ იქ რაიმე ცვლილების პერსპექტივა შეიძლება არსებობდეს. ეს ჩამოყალიბდა რაღაცნაირ ორგანიზმად, რომელიც რომ მოერგო ამ სტატუსს, რომ იქნება მუდმივად ოპოზიციაში. Სხვა საკითხი, ან მე ვამბობ იმას, რაც ჩემი გადმოსახედიდან მგონია, რომ იქ არის კრიზისის საფუძველი, ანუ მან პრაქტიკულად ვერც განახლება ვერ შეძლო და რაც თავარია, მან ვერ შეძლო შიგნით დემოკრატიულ საწყისებზე შეექმნა რეალური წარმომადგენლობა, ანუ სახალხო წარმომადგენლობა, რომელიც მართლაც იქნებოდა მისი ამომრჩევის წარმომადგენელი და მისი წევრების წარმომადგენელი და ეს იმდენად შეიძლება მოაგვაროს ეს პრობლემები, რომლის წინაშეაც პარტია დგას, ანუ აი ახალი თავმჯდომარის მისვლა თქვენი აზრით. შიდა პარტიული არჩევნები, შიდა პარტიული არჩევნები და დემოკრატიული პროცესები პარტიაში აუცილებლად გამოიღებს შედეგს, თუ ეს იქნება დემოკრატიული პროცესი.
tu ești ăla ubrao, ce s-a grebta gadanatsulebit araperi sheitsvala, tu erti zala sheitsvala, identuri motivaciis zalit, romelits ar aris orientirebuli demokratiis danergvaze, mașina s-a arapes ar shetsulis, mașina s-a ublarot ikneba iluziis shekna, romelits morigat momsakhureba imizans rom mativi amorchveli moatuos. Me amis nishnebs vkhedav, chemi ai ახლა ორი ძირითადი გადმოსახედიდან მელიას ფლანგი ერთი მხრივ და მეორე მხრივ ხაბეიშვილის ფლანგი რომლის უკანაც დავით კეზერაშვილი სახელდება ხო შეგვიძლია ასე ამბობენ ფიქრობთ რომ რომელიმე ფლანგს შეუძლია დაასრულოს პარტიაში პრობლემები და გაჯანსაღების პროცესები არ ფიქრობ არა იმიტომ რომ ეს შესაძლებელი არ არის არამედ მე ვფიქრობ რომ არსებულ ვთქვათ მოპა ეკრემ ხარეებს შორის ეს ნება იმ თავითვე არ არსებობს, იმიტომ რომ ისინი დიდი ხანია ყველა პარტიაში არიან და დემოკრატიული პროცესი თუ უნდათ რომ ქონოდათ, ეს ამის შესაძლებლობა აქამდეც ქონდათ. ამიტომ მე არ მგონია რომ ეს იყოს წრფელი მოტივაცია. Კიდევ ერთხელ ვამბობ, ძალიან მნიშვნელოვანია პრობლემაზე ღია საუბარი, პრობლემის გარეთ გამოტანა, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ვთქვათ, არსებულ ცუდ თავმჯდომარეს ვერ ჩაანაცვლებს ისეთივე ცუდი ანუ არესი და ამის საშიშროებას მე ვხედავ ამ შემთხვევაში. ძალაუფლებისთვის ბრძოლის შტაბიჭებას გიტოვებთ ის რასაც ახლა უყურებს ქართული საზოგადოება? სამწუხაროდ კი. მიხეილ სააკაშვილის სახელის გამოყენების მცდელობას თუ ამჩნევთ პოლიტიკური მოტივაციით, იმიტომ რომ ამ თვალსაზრისითაც ისმის ერთმანეთის კრიტიკა ნაციონალურ მოძრაობაში? კი. Arată vă amcine, arămet ეს არის ძირითადი საფუძველი, იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობის ფუნდამენტური ამომრჩეველი არის მიხეილ სააკაშვილის ამომრჩეველი, ამიტომ მისი სახელი ყველა მხარეს ჭირდება. Მასთან ღიად გამიჯვნას პარტიის შიგნით ვერ ამბერ შეძლებს, იმიტომ რომ ის დაკარგავს ელექტორალურ კაპიტალს. ამიტომაც არის მისი სახელით ხშირად ხდება სპეკულირება და ვთქვათ იმის მტკიცება ამომრჩევლისთვის, ვინ მეტად ახლოა და რომელი დაჯგუფება უფრო ახლოა მიხეილ სააკაშვილთან, რომელს მეტად ადარდებს მისი ბედი, იმიტომ რომ ეს არის რითიც ისინი ამომრჩევლს მოატყუებენ. Უბრალოდ ამ ეტაპზე მგონია რომ უკვე ის სტადია, სადაც ნაციონალური მოძრაობის ის ამომრჩეველი, რომელიც მართლაც მოიაზრება, რომ არის ვთქვათ ანტირუსული ძალის მხარდამჭერი, პროდასავლური ძალების მხარდამჭერი, ისიც მგონია, რომ ბევრ ამას უკვე გაცილებით ნათლად ხედავს, ვიდრე ეს შეუძლია, რომ ნაციონალური, ვიდრე ამ რაღაც მართო გუნჩი კეთდება შეფასებები, რომ ნაციონალური მოძრაობა მარტივ მომრავლებად იშლება. რამდენად ხედავთ საფუძველს ამ ტიპის შეფასებების გაკეთების? აი ხო არ მიდის მართლა პარტია, რომელსაც პოლიტიკურ მოღვაწეობას ასრულებს. ეს განცხადებები კეთდება იმიტომ, რომ მართველი გუნდის ინტერესში სწორედ ეს შედის. მართველი გუნდი ქართული ოცნების სახით დგას იმაზე, რომ მას არ ყავს ალტერნატივა. Ის სხვა არაფერზე არ დგას. Ის დგას ძვირადღირებულ დეზინფორმაციულ კამპანიაზე და დგას იმაზე, რომ არა იმაზე, რომ ის დაპირებებს ასრულებს, არა იმაზე, რომ ის კარგი ხელისუფალია, არა იმაზე, რომ ის დემოკრატიულ პროცესებს წინ წაწევს, არა იმიტომ, რომ ისინი მოკავშირეებთან არაჩვეულებრივ ურთიერთობებს ამყარებენ, არამედ დგას იმაზე, რომ მას არ ყავს ალტერნატივა. ქართველი ამომრჩევლის ხელში ალტერნატივა ან არ არსებობს, ან მასზე უარესია. Ეს არის მისი ძალა. Ამიტომ ცხადია, რომ ნებისმიერი ამ ფორმის დაპირისპირებას, თუ თვითონვე არ არის ამისი მაპროვოცირებელი მაინც, გასაკვირველია, რიტორიკის დონეზე სათავისოდ გამოიყენებს და ეს სრულებულია. თუმცა თვითონ ნაციონალური მოძრაობა რეალურად რამდენად შეიძლება მიდიოდეს დაშლისკენ, თავი რომ დავანებოთ შეფასებებს, რომელიც მართლა გუნჩი კეთდება? Თუ გაქვთ მოლოდინი პროცესიდან პირიქით გაცილებული? Როგორც გითხრათ, ნახეთ, მე მგონია, რომ პოლიტიკურად უნდა გავმიჯნოთ ნაციონალურ მოძრაობა როგორც რაღაც პარტიული სტრუქტურა და ის ამომრჩეველი, რომელზეც მე ვსაუბრობდი, როგორც გამოკვეთილად ანტირუსული და პროდასავლური ამომრჩეველი, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში საბედნიეროდ არსებობს ძალიან მყარი სეგმენტი, რომელიც გამოკვეთილად ანტირუსულია და რომლისთვისაც ქართული ოცნება აპრიორი პრორუსული ძალა ან რუსული ძალა, ამიტომ მათ შორის ეს ქიმია ვერასდროს ვერ შედგება. ეს ის ძალა, რომელიც ნაციონალური მოძრაობის შეცდომების თუ მისდამი უკმაყოფილების მიმართ მიუხედავად, მაინც ამ ძალების ამომრჩეველი
რჩება, იმავე ლოგიკით, იმიტომ რომ მისთვის ეს ალტერნატივა არ არის შესაფერისი ალტერნატივა. Ამიტომ დაშლის საფრთხეს ასე დღეს და ხვალმე ვერ ხედავ, მით უმეტეს რომ მას სათავეში ისეთი ფიგურა უდგას, როგორც არის მიხელ სააკაშვილი და რომელსაც მიუხედავად იმისა, რომ ხელფეხრიებს შეკრული ძალიან ძლიერი ელექტორალური ძალა აქვს. Am etapze, me am organizații, dașli saptxes, როგორც ასეთი ვერ ვხედავ. Ris saptxesაც ვხედავ არის, რომ ეს ორგანიზაცია ჩამოყალიბდეს ძალიან უსუსურ ოპოზიციად, რომელიც ვერასდროს ვერ შეძლებს, რომ მართვისადავეები ხელში აიღოს. Მადლობა, ძალიან დიდი, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. ჭავჭავაძის ცენტრის დამფუძნებელი და დირექტორი ნინო კალანდაძე იყო თავისუფალი სტუდიის სტუმარი. Ვასრულებთ დღეს ამ მუშაობას.